დავწერ მე. გამარჯობათ. დღემშვიდობის გაუმარჯოს. რაღა დღემშვიდობის, რაღა მომშვიდობის ხალხი. დავწერ ეხა საროჭკა მომჩი. და უნდა ჩამოწერა ვიდეო, ჩავწერ მეთქი. მე ჯერ რამე მეყავდა და მე ჩავწერე. ხო და როგორც კი ვიდეოს ჩაწერა დავიწყე. დავინახე რომ ისა ნინოს თხოვე რომ ქათმები შეიყვანა მეთქი სანამ საროჭკას იმას ვიზავდი რა და ვითომ შეიყვანა. ჩავტენე? ხო და ერთი წალი გარე დადიოდა რაც შეიყვანა ის იმათ თავი არ დაუფარებიათ და ის ერთი ახალი რომელიც მაჩუქეს ის არც არ შეუყვანია და ძვირფასად დღეს ვაპირებდი ვიდეოს ჩაწერას. ფოტოშოპის უფრო მალე მინდოდა ვიდეო რო ჩამეწერა. ნინო მოდი რა ის მომიტანე იქ საუთოებელზე რო დევ. მაგრამ ვერა რა. ხო და ეხლა რატომაც არა, მე თუ წიეღან თუ არა, ეხლა მოვაყურ ისე. ჯერ ერთი რო სტუმრები მყავდნენ, ჯერ ერთი, ეხლა კიდე და ეხლა უკანარია და გარბავლენ აგერ. ხო, მომეცი. სოფოს უნდა ვანახო. და სოქსოკი ერთებს. ვინ წამართებს? გამამწარი. ხო და ყავდა მზია. მზიას იცნობთ ვინც კომენტარებს წერთ ხოლმე იქ და ერთმანეთს ხედავთ ხოლმე. გახსოვთ შაშა რო ბორჯომში ვიყავი ფატისთან და სოფომ რო წამართვა თუ კადრები პოვე აუცილებლად ჩავსვა. მოკლედ ადრე მზია იყო ჩემთან. მზია არის ჩემი მაყურებელი. ჩემი გამომწერი და საქართველოში რო ჩამოდის ხოლმე უკვე მე რამდენად იყავი მზია მე 3 თუ მე-4. ხო და მოდის ხოლმე ჩემთან და რაღაცები მაჩუქა რა ერთ-ერთი იყო შავი იყო თუ არ ვცდები ესეთი მაკიაჟის ჩასალაგებელი ჩანთა რა და ბორჯომში რო წავედი ნუ ამაში მელაგა რაღაცა ესეთი მცირე მაკიაჟის რაღაცეები და იმან წამართვა ნახო ხა მედი არ დამავწევ იმიტომ რომ ზოგჯერ როცა ვამბობ რომ აი ამ კადრს ჩაგისვავთ აქ აი მავიწყდება საერთოდ რომ ის კადრი უნდა მოვიძიო მაგითი ფეჭედი ხელს ხო არ გიშლი ნახე ეგე ჩამიყარო გოგო მართლა მე მაგალმა მიეცი ამეთვის ტურისტის უთხრა ვაი აბა დაინახე აღარ ეტევა ხა ყველაფერი ამომაწალა მე რითი წამოვიდე აბა დაია წიხ მოიდა მუხლი დაადე და წამართვა მოკლედ ხო და მე ისაო შემზიან ხო გითხრა რომ გაეციო და წამართვა ხო და დღეს ყავდა მზია მოუტანა ბავშვებს რა ვიცი აუ ნინო შენი ბლოკნოტებიც მინდა რა მე ისეთი საყვარელდა ნინო საქვს ერთი ეგეთი პონისია ხო ის შანშან და მეგობრობის როულის გაკეთებას ვაპირებდი ნინოსთვის რომ კლასელებისაგან ჩანაწერები დარჩენო და აი წლები რო გავამერე ხო და მომიცი და ვანახე აქ დავდო სოფო მარწა გასთოს შვილო ხო და ისა მოუტანა კიდე ანუ რომელიღაცა ის იმასაც ანუ ნინოსთვის გამოვიყენებ რა თქმა უნდა ხა ჩემი ხო არა ნინოსია პონისია და ფუფულა და რაღაცა ხო და ფიქრობ რომ უკვე დრო არის პირველ მეორე კლასში არ გავუკეთე ეხლა ცოტა უკვე აზრი ჩამოყალიბებული ბავშვები არიან მე-4 კლასს ამთავრებენ და გავუკეთებ რამე სამახსოვროს და ერთი არის ეს ნახეთ საყვარლობა არის ფუფულა და თუნია ბლოკნოტი აი ძალიან საყვარლობა და ეხლა უნდა განახოთ მეორე ეს არც მოუჭრია ჯერ ახლა ნახე აქ აქვს რაღაცა ამოშვერილი ნახეთ რა საყვარელი ეს ფუფულა აი ძალიან ფუფულა ნახეთ ძალიან და ეს არის ყური ეს არის ცუგა ხო და აქ აქვს ნახეთ აი ამოშვერილი აქვს რაღაცა და ეს ადრე ხო გახსოვთ ხელს რომ დაადებდე მაიკაზე ჯერბზე ეგეთ რაღაცა ბავშვების სათავეში და რომ ხმას გამოსცემდა და ეხლა ყურეთ ეს რა აქ რო დააწვევი ძალიან
ორივეს წევს. ორივეს წევს. მე ერთი მეკონა. ძალიან საყვარლობა არის. და არ ვიცი, აი უბედნიერესი იყო ნინო. ესეთ ცალხაზიანში უკვე წერენ ესენი და ამიტომ რომელიმეში გავუკეთებ, მოკლედ მინდა რომ სამახსოვრო რაღაცები გავუკეთო და თან ესეთი საყვარლობები ძალიან კაი. სხვა შეიძლება ხა ბაზრობაზე რომ ვიყავი ასეთ ნაჭერს ვეძებდი და ვერ ვიპოვე. ნათუნია ეს ნაჭერი. ეს ნიკოს და კიდე მაიკაში ეს ბარბარეს მაისურებია. თურქეთისთვის ჩამოვიდა და თურქეთში და ბარბარეს შავი ფერი უზრუნოდ უყვარს და ძალიან მაგრად უხდება კიდეც. შორტი. და კიდე ერთი ლამაზი პარიზის ხედით მაიკა. ისეთ და მეცეს მოაჭრეთ. ისინი ხომ ეცნო მოვაჭრა და მოვაჭრო ბარი. ხოდა ბოლოს მოვანახო სოფოსის. ძალიან თანისა, თან თეთრი ფერი ხო იცით, როგორი საყვარლობა არის და ამებს დავკეთო და კარგად შევინახა. ერთი მინუსი ის არის მზია, რომ ძალიან მალე გარბიხარ ხოლმე და მე რო ჩამოვა აგვისტოში უნდა ჩამოვიდეს და შევთანხმდით, რომ სადმე თბილისში უნდა შევხვდეთ ერთმანეთს, ვინც შევხვდებით კიდე ისინიც, ანუ მარტო მე და რაღაცაა კი არა, ვისაც სურვილი ექნება ყველანი. რატობაც არა, წავიდეთ, კაი, ყიკალი ჭამოთ და ეგარ, ხო? კი, მართლა გავაკეთოთ რა. სადმე შევხვდეთ და აი ეს არის მოკლედ მომიტანა ეს არის. საკმაოდ დიდია და კარგად დიდია. ასე რომ ამაში ჩაეტყევ არა მარტო ჩემი ბარბარის რაღაცებსაც, მოკლედ ამით წავიღებ, რომ ეს არ გვეცოდინება, რომ აქ არის რაღაცა ეგეთი ისინი. პატარა ნაცკულებია. ისე მაქნილაგია მზია არა მომილაგებია ჯერ. ნივია ჩემი სავიზიტო ბარათი არის და ნუ წეგან მაღაზიაზე ვაპარაკობდით, მოკლედ საქართველოში რომელიც იყიდება, კი კაია და რაღაცა, მაგრამ ზოგადად დამიტესტია კიდეც ამერიკის სუნითაც განსხვავდება ხალხო და ხარისხისად უეჭველი. აქაური ნაყიდი და იქაურები. და ნივიეს ყველას კარგად ხმარობ რა. ხო და რამე რუმეები. აი ეს ტონალურები და კრემები და რაღაცები ესეთი რო არის ერთჯერადები და დუხტები და რა ვიცი. ხო და წინაზე ესეთი მე პომადას არ ხმარობ რა იცით. თქვენ ეგ და ხმარობ ძირითადად ფანქარს. ხო და ეხლა დავამუღამე აი ამის ოღონდ ძალიან ისე რა მკრთალად ჯერ ფანქარი და მერე ეს ხოლმე და და პომადის მაგირობას მიწევ. ოღონდ ამას იშვიათად ფანქარს უფრო ხშირი. ხო და ერთი სიტყვით ძალიან მალე გამექცა მზია, მაგრამ მაინც მოვასწარი ჭორაობა და ადამიანი იყო მოკლე მაიკით და კოსტუმით მოსული და გავიხედეთ ფანჯარაში და თოვდა ჩვენთან. დუტით წავიდა. კიდე კაი მანქანაში დუტი იყო და წავიდა. აი ეს გავიკეთებ თუმცა არ მომწონს ესე რომ. დავხატე ნახატი. ხა ნინოს დაუძახებ, მაგრამ ნინოზე მიტყვია რატო აწვალებო. ეს როგორ მითხრეს? მონას ხო რაღაცა მონას რო ვამბობდი ხოლმე. აი ყველაფერს რო ანუ რო დაუძახებ და რაღაცა და მონას რო ნინო მონა ნინო მეთქი რაღაცა და ანუ ზოგმა ხო სერიოზულად აიტაცა ეგ. დამასწინათ ეს უთანხმოების ვიდეოები რო იყო, ხალხი მაგას აპროტესტებდა ერთ-ერთ იმ ვიდეოებთაგან, რომ ჯერ ისიც ვერ მიხვდნენ რა იყო განხილული და ისა ბოდი აუ გენაცვალე ერთი იყო ისა ბანანას უარასცალიო ბოდიშების ვიდეოებით არის დაკავებულიო და ჯერ ხალხმა ხო იმ დონეზე ვერ მიიღო რა ბოდიში რა არის საერთოდ ხო და მშვენივრად აბა
ხო და გადაცვალე პასუხი რა კარგად დაუწერა ერთმა, რომ ასაო რეიტინგი აუწია მანან ამ ბლოგერებსო. ხო და კულტურულად და შვენივრად იყო დაწერილი რა რაღაც ერჩიენო ჩიგარი ხარ მოკლედ. ხო და იმას თავი დავანებოთ და ნინო მაინც დინოს დავუძა. მოდი და ხარ საროჭყა შევინახე მომიტა რა. მომიტა რა მანდატი. განახოთ. და ეხა მომიტანეს კიდე იმ შავ თეთრი ნახატი უნდა დავხატო მე რომ მიყვარს ეგეთი ეს არა ალექსა შავში სავარაუდოდ შავში ცხვირი ვეფხანება ღმერთო რატო რაღაცა როგორ შეიძლება რომ მაგრა დავიხსნა აი შენი ატრიბუტები საყვარლობა ლომი ალექსა ლომი ალიკა რა ვიცი ქართულად ალიკათი არის გახმოვანებული და ისე არ ვიცი სინონიმში რა ქვია ის სინონიმი ალექს ესია მე მგონი და ჩვენ ალიკათი გადავთარგმნეთ ჩვენ ხო მაგრები ვარ აი ეს დავხატე და ერთი ღამ მქონდა დასახატი და სანამ იმერთამდე მივედი მეორეც მომაწოდეს. ხო და ფერადი მაქვს ერთი დასახატი და ერთი შავ თეთრი, ამიტომ ამაღამ სამეფო კარის თამაშებთან ერთად აუცილებლად დავხატავ შავ თეთრს. და ფერად სხვალისთვის მომიტოვებ. თავხვალეთი როგორი დღეა სამსახურისთვის რომ უნდა მოემზადო არ გამირეცხია სამსახურის ტანსაცმელი და ასე შემდეგ დღეს ვაპირებთ მე წყალი დაწყდა. უკაცრავად წყალი დაწყდა და მარაგი კი გვაქვს რა და მარაგს არ იმარშები ხოლმე არ ხარჯავ ხოლმე მაგისთვის რა და ველოდებით წყალს და მეორე ადგილას დაწყდა წყალი როგორც ჩანს რომ ბევრმა დაწერა მარყოფის ჯგუფში რომ წყალი მოვაო ბლოკნოტის და ცხვირზე დააჭირეთო პრესნი ну ზოლა მოახდინეთო კულტურულად რომ თქვათ ისე დავდოთ ხო დღეს ჩემი თანამშრომლის დაბადების დღე კი მიულოცე მესენჯერში მაგრამ ბექა ვიცი რომ რაღაც ალაგ-ალაგ ვიყურებ ხოლმე და აქედანაც მოგილოცავ ჯამთელი, დღეგრძელი, ბედნიერი, გახარებული შენს ოჯახთან ერთად, შენს ანგელოზებთან ერთად. გადაჭირი კაცო რომ მოვალ. ბერე აღვნიშნოთ. სამსახურში. დავაღამდა დღევანდელი დღეს ესე მიილია. ხო ზიან მითხრა რომ აბა მოდი ვარ იცოდეო და პირველს ვაკეთებდი ვამთავრებდი უკვე რა და ერთ სული მქონდა მაგრამ ამოსულიყავი ოთახში რომ დახატო და დამეწყო. უბრალოდ დილას რო გითხარით ჩარჩოსთან დაკავშირებით ის ჩარჩო გავუკეთე ჭავჭავაძის ნახატს და ეგ მეთქი დავამთავრო, ბარე მავიღო რა და იცოდე მოვდივარო და სახლის დალაგება არ დაიწყო. არაფერს არ შეგიმოწმებო და აი სად არის კარგი რომ ეს სახლი გუშინ დავალაგე და რომ ზარმაცობდი. ხო ზარმაცობდი გუშინ თელ დღე ზარები მეკიდაზე და არ დავნებდი და დავალაგე. ამიტომ პიურე გავთიშე და ამოვედი მაღლა ბედნიერად გავუკეთე ის ჩარჩო ნახატს და მზიაც მოვიდა ანუ ისე რომ ჩქარა დავალაგო და რაღაც არ მიქნია და რა მაგარია რა სტუპარი რომ ასებოდის ხოლმე რაბათლაკი აი რატო უნდა გქონდეს ყოველთვის წესრიგში ტერიტორია რა იცი ვინ მოდის ხო და ესე სინამდვილეში მართლა მაგარი იქნება აგვისტოში ჩამოვალო მზია საქართველოში ახლა აღდგომის მერე ისე წავა ხო და ვისაო შევიკრიბოთ რატომაც თან ეს არის ჩვეულებრივ ისეთი თემაა რომ ვისაც სურვილი ექნება და რაღაცა ანუ გამოვა რა ანუ ის მიუწვდომელი და ვაიმე როგორ მოვახერხოთ არ არის
მე ვიქნები, სოფო იქნება ფატი, ბორჯომშია და აბა რა ვიცი იქით თუ აქეთ იქნება თავშობლების კეის პერიოდი. ხო, მაი ეკასაც თუ არ იბუშავებს, ეკა იბძღის და ერთხოვე. ნინო გერმანიაშია. თამო, შეხო თბილისში ხარ. შორენა ხათუნა ვერ იქნებიან. შეიძლება ჩამოგიყვან. მოკლედ რა. კაი ხინკ ჭამოთ. ძალიან მაგარი იქნება. ანუ შეუძლებელი არ არის რა მაგას ვამბობ. და ის არ არის რა ქვია, ვაიმე ეს როგორ შეიძლება არა. ჩადი უცბად რაღაცა წამოდი. არც ესეთი ხარჯი არ გვექნება. ჰა, გაწი გამოწიე. აი 50 ლარები რო დავხარჯოთ რა ისე ვამბობ. გრუბად კიდე. შევიდეთ სახინკლეში, გამოვიდეთ მე ნაყინები ვიყიდოთ, ის რა ძალიან მაგარი მომინდა. ასე რომ ზია ეგრო ჩამოხვალე, გამბავი არ უნდა გაუმაზოთ. გავიცნობთ უკეთესად სხვებით ერთმანეთს და აი ეგრე. იქნებ. აკრათ მე გამწვიდა. ის ნახეთ. აქ ღია ფერის მაქვს და მასე მეტყვი. ახლა მე ჩავიხედე. სადამდე მაქვს ხალხო? არა, არ გამწვენია. აი აქ ახლა სულ ღია მაქვს, ღია თმები მაქვს. მენეირეთ მაქვს. ადამიანი ტყუს რომ მოსწვიდო. იგი დაუპირდი ხალხო. არა გეფიცები მთელი ცხოვრება ესე მქონდა ხოლმე. მამა ჩემს აქვს ფოტოშორის ასე. აქამდე. თიდა. მაგის მეცადარდებელი არ მქონდეს. არც ამაკ და არც არავის არ აქონდეს. მოკლედ ესე და ეს ხო წეღა დილას რაც თქვი იმ თემასთან დაკავშირებით ვიდეო რომ მინდოდა ჩამეწერა, მინდოდა რომ ჩამეწერა, მაგრამ აჰა. დაც ის არის გამორიცხული რომ ამის მერე კიდე ჩავწერო ვიდეო. ეტყობა კიდე წუხელ კარგად მშვენივრად გამოვიძინე. მაგრამ იქნებოდა 11 საათზე ავდექი. იმიტომ რომ გუშინ ამ დროს უკვე კისერი მქონდა მოწყვეტილი. მაგრად თანაც. ხო და არც ის არის გამორიცხული, ხო კიდე წავუკვდე 1-15-20 წუთი. არ ვიცი ყოველთვის ესე ვიქნები თუ უბრალოდ ჯერ ჯანი მომდევს ესე ვარ სადღაც 15-20 წუთი რომ აი წაუძინო ნახევრად რომ იქით ახარ და ნახევრად მაინც სახში ხარ ეს მყოფნის. თუნდაც დამატებით 2-3 საათი რომ ვიმოვაწეო ნებისმიერ რაღაცაში რა. ხო და მე ძილიც მყოფნის ხოლმე 4-5 საათი და იმედია რომ ესე ვიქნები. ნუ ზოგადად ბევრი მწერთ ხოლმე რომ ჯანს მაგ მხრივ გაუფრთხილდიო რაღაცებსაც რომ ვაკეთებ ხოლმე რომ ეგრია კი მართლა ეგრია უბრალოდ აი რომ შეგიძლია იმეტებ ადამიანი თავს რა ნებისმიერ სფეროში და მე რაღაცა ერთი რაღაცა მეორე მიყვება და უკვე ჯანს აკლდება და მართლა ეგრია სანამ შეგვიძლია უნდა გაუფრთხილდეთ და ეხლა რომ უკვე რომ წლები გემატება ადამიანს რაღაცა ხვდები რომ ანუ ეგ ყველაზე მთავარია რა თუ გინდა რომ 40, 50 და 55 და 60 წელი ისე მიხვიდე რომ ნუ ეხლა შეძლებს და გვარად ასაკს თავისი ისინი აქვს ანუ იმას ვერ დააბრალებ რაღაცა მაინც შეგაწუხებს ხო ანუ ასაკთან შედარებით და შეფარდებით უფრო სწორად რა და ანუ ის რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ რომ არ აქვთ კიდეს და იქ თირკმელა, იქ წელი, იქ ნერვი, იქ სახსრები და ის რაღაცა, ანუ შეგვიძლია რომ გავუფრთხილდეთ თავს, იმიტომ რომ წლები მაინც თავისას იწავს და ჩვენ თავს ჩვენვე ნუღა დაუმატებთ. ანუ ეხლა ხვდები ხოლმე რომ თქვენ რომ მეუბნევით ხოლმე და მართლა მასია რა. უნდა გავუფრთხილდეთ მართლა თავს. აი, ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა რომ აი რაღაცა მე მიყვარს ავეჯისა ეს მოძრაობა, კარგად იცით თქვენ. არ ერთხელ გადამიადგილებია თქვენთან ერთად და აი მაგალითად ეს მძიმეა რა და შემიძლია რომ 5 წუთში ლაშა მოვიდეს და გადამადგმევინოს. ანუ საერთოდ თვითონ გადადგას, ხო? მოთმენის უნარი არ მაქვს და აი ავდგები და გადავდო, ჩემ თავს ვიტყვი რომ მიდი უცბად გადადგე. ხო და ანუ ეს ყველაფერი ხო მოქმედებს იქ ხერხემალია თუ ის ყველაფერი რა, ანუ გარდირობს დავათრევდი ხო. და ეხლა მივხვდი რომ დაიცადე. არა უშუალოდ დენი ხანი ხო სხვა რაღაცა გააკეთე რა ის გააკეთე ისე რომ ჟანი მიიტანო იქამდე და ანუ ეხლა ვაკეთებ მაგ იმებს თორე ადრე არ იმაშვებოდი რა და მაგას ვამბობ აი თუ ადამიანს სულ გონია რომ
აი როგორც ვართ და როგორც მოგვდევს ენერგიას უასე ვიქნებით და მაგიტო ჩვენ თავსვე ვაზიანებთ ხოლმე რა მაგ შემთხვევაში რომ აი საერთოდ არ ვუფრთხილდებით და გგონია რომ ეს ენერგია, ეს შეძლება, ეს სურვილი და ეს ჟინი სულ გვექნება და შეიძლება ჟინი და სურვილი გქონდეს, მაგრამ სხეული აღარ მოყვეს და ამიტომ მაქსიმალურად უნდა გავუფრთხილდეთ ოღონდ მართლა. მე წელს რომ სამსახური დავიწყე სექტემბრის, ჩემი დაბადების დღის მეორე დღე იყო თუ მესამე დღე და ანუ ოქტომბერში თქვი რა უკვე ოფიციალურად ოქტომბერში გავედი. ხო და ანუ ეს არის სამსახური, რომელიც სიცივე და წყალი და რაღაცა ეგეთი ისინია, რომელიც პირველი მტერია, რა თქმა უნდა, ჩემთვის თირკმელისთვის, რომელიც ადრე ვაიმე შუქი არ არის. შუქი აღარ აგვაქვს. შუქი აღარ აგვაქვს. საწავიდა შუქი. აუ ეხა მე რომ ჰა მე მეცემ მოვაბრუნო მოკლედ შუქი ჩაქრას შუა ლაპარაკში და შუა ვიდეოს ჩაწერაში და აჰა ან დავხატავდა ან არა აქ მამას ტელეფონი არის ნინო მამას ტელეფონი იმიტომ რომ ბოლაშას მოსდის ხოლმე მესიჯი და არა კაცი რატო ჩაქრას ავარაუდო თითქმის სოფელში არ არის იმიტომ რომ არის ხოლმე მომენტები რომ რაღაც ალაგ-ალაგ ქრება და არსად არ არის ხო ადრე წინაზე რო ჩაქრა 2 დღის წინ თბილისში ჩაქრა და თურმე მარტო აქ არა ხო და მოკლედ რას ვაბობდი უცბად დავამთავრებ მედი შუქი მოვა და ამას ავტვირთ რას ვამბობდი და ანუ სამსახური რო დავიწყე თქო იცით ხელი ჩამოვდო ჩემთვის იყო გამოცდასავით ეგ რა რომ მე რო თირკმელებზე ადრე ნინო არ ყავდა როდესაც კენჭის გავლა მქონდა და ჩემთვის სიცივე და მძიმეები არის პირველი მტერი ჩააქრე ცუდად ჩააქრე წყალი და ანუ ეგეთი რომ გავცებულიყავი ეგ იყო ჩემთვის პირველი მტერი და ეგრეთ წოდებული გამოცდა გავუკეთეთ ჩემ თავს რამდენად შევძლებდი ფიქრობდი დეკემბერში თუ ოდნავ რამე შემაწუხებდა სამსახურს თავს დავანებებდი, მაგრამ ეს უბრალოდ მცდელობა და ის არისო და გამოცდა ჩემი თავისთვის მაქსიმალურად შევეცადე რომ არ დამენებებინა თავი, იმიტომ რომ წავიღე თბილები, ფეხზე, გახსოვთ რამდენჯერ ვიყიდე ფეხზე, სანამ ის არ ვიყიდე, რომელიც მართლა კარგია და ერთი ბეწოთით არ შევცივნია იმის მერე, აი არ მიგძნია სიცივე, ხო? და გაველი ისე რომ გავიარე ზამთარი ისე რომ ანუ იქ არ გავციებული ვარ და ოდნავ საფერ წამოვდგიები. ასე რომ გამოცდა ჩავაბარე და ბოლომდე დავჭდი იქ. სანამ არ გამომაგდებენ. წავედი ხდაგებში და ვიდათ თუ ვინიცობა ბაბო მიცის ხოლმე ვინიცობა და შუქი მოვიდა ვიდეოს ავტვირთ. ფიზიკურად ინტერნეტსაც ვერ ჩავთავ ახლა, იმიტომ რომ მობაილ ბანკში ვერ შევა. თუმცა მონაცემები ყოფნის ხოლმე რომ მობაილ ბანკში შევხვიდე და ინტერნეტი ჩარდა. ნუ დაველოდები 1 საათი და მე ჩავდა. კარგად. აბა ჰიდა აბაჰო. ესი არ ვიცი რას ვიღებ. ზიანა ვარ ეხლა რას ვიღებ და საერთოდ ვიღებ თუ არა. კარგად.